პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების გათვალისწინებით ქვეყანაში ამ დრომდე არ მუშაობენ მუზეუმები, არ ფუნქციონირებს კინო, თეატრი, არ ტარდება სხვადასხვა კონცერტები, რომელთა ბილეთები შეძენა პანდემიამდე სხვადასხვა ონლაინ პლატფორმის საშუალებით იყო შესაძლებელი. თუ ზარალი კინოთეატრების შემთხვევაში დიდი არანაკლები პრობლემების წინაშე არიან ისინი, რომლებიც ამ დაწესებულებების ბილეთების ონლაინ გაყიდვას უზრუნველყოფდნენ. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა დღეს ამ ინდუსტრიაში მომუშავე კომპანიებს. ანუკა, საღამომშვიდობის. მექა, საღამომშვიდობის. ბილეთების ონლაინ გაყიდვების ბაზრის მთავარი მოთამაშეებისთვის ფინანსური მაჩვენებლების მკვეთრი ვარდნა ის საკითხია, რომელსაც სამწუხაროდ თავი ვერცერთმა კომპანიამ ვერ აარიდა. როგორც ისინი ამბობენ, იმის გათვალისწინებით, რომ დაგეგმილი ღონისძიებები პრაქტიკულად სრულად გაუქმდა ან დაპაუზდა, მაინც მათი თქმით ზარალი მოსალოდნელზე დიდია. შედარებისთვის ისინი ამბობენ, თუ დატვირთვა გასულ სეზონზე 100%-იანი იყო, წელს შემოსავლები პრაქტიკულად ნულს უტოლდება. А 100% თუ ვიყავი დატვირთული შარშან, ეხლა ვარ 0. არაფერი არ იყიდება, საერთოდ გაჩერებულია სისტემა. ანუ წლიური ბრუნვა არის რამდენიმე მილიონი და ეხლა გუშინ იყო ლარი და 50. ჩვენი ფულით დაუბრუნეთ მომხმარებელს ბილეთში გადახდილი თანხის საფასური. ანუ ძალიან ჩვენი ფული არ გვეყო, მოგვიწია სესხის აღება, ეხლაც მეორე ტრანშზე მიდის მუშაობა, რომ სესხი დავიმატოთ იმისთვის, რომ მომხმარებელზე არაისახოს უარყოფითად აი ამ ყველაფერმა. ჩვენი დღის წესრიგი არის გადარჩენის რეჟიმზე გადასვლა, იქიდან გამომდინარე, რომ ვერ ვიხდით ვერც ხელფასებს, ვერაფერს და ასე ვთქვათ, დაკონსერვებასაც ვერ ვახდეთ კომპანიის, იმიტომ რომ სხვა ხარჯებთან არის დაკავშირებული. მომავალი კი ძალიან ბუდოვანია და აქედან გამომდინარე, წინასწარი პროგნოზების გაკეთება ძალიან გვიჭირს. რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდებათ ამ მიმართულებით მომუშავე კომპანიებს იმ დროს, როცა მათი საქმიანობა პირდაპირ არის მიბმული მასობრივ ღონისძიებებზე, რომელთა ჩატარების საკითხი დღემდე ჩვენთვის უცნობია. შესაბამისად, კომპანიები მთავრობას რამდენიმე მოთხოვნით მიმართავენ. კონკრეტული კომპანიების შემთხვევაში უკმაყოფილებაც იგრძნობა იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობამ ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციისას არ გაითვალისწინა ის კონკრეტული მოთხოვნები და საჭიროებები, რაც მათ დღეს რეალურად აქვთ. ჩვენი საიტის საშუალებით თქვენ შეძლებთ მარტივ არაფერი სხვა ისე არ გჭირდება დღეს, როგორც ნაღდი ფული, რომ უბრალოდ ყველა მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ მომხმარებლის და პლუს არ გავაგრძელოთ, არ შევაჩეროთ განვითარება თანამშრომლებისთვის ხელფასების ხდა და ასე შემდეგ. ამიტომ დაგჭირდა ჩვენ სესხის აღება, არ ვიცი რამდენად სწორი იქნება თან თანხის თქმა, მაგრამ საკმაოდ სოლიდური და ბევრნულიანი ციფრია. მინიმალური რაც გვინდა ახლა ჩვენ ამ ეტაპზე, რომ შევინარჩუნოთ არსებული სტაფი და არსებული სისტემა. ეს არ არის დიდი თანხა, უბრალოდ რაღაცა რომ გამოიყოს რაღაცა დონორის მიერ ესეთი ტიპის დაფინანსება, მე მგონი კარგი იქნება, რომ წლის ბოლომდე გაძლოს თვითონ ინდუსტრიამ. ფინანსურ სტრუქტურებთან შუამავლობა, საგადასახადო რეფორმები და ია ფულზე წდომა, ასე ვთქვათ, რომ მოახდინოთ მინიმუმ ჩვენი სტაფის შენარჩუნება და კომპანია 2021 წლამდე მიაღწიოს ისე, რომ უკან ბევრი ნაბიჯი არ გადადგას. ამ მიმართულებით მომუშავე კომპანიებს ამ ეტაპზე წინასწარ პროგნოზების გაკეთება უჭირთ, თუმცა შედარებისთვის ამბობენ, რომ მსგავს კრიზისულ მდგომარეობაში 2008 წელსაც იყვნენ, მაშინ კი კრიზისიდან გამოსასვლელად 3 წელი დასჭირდათ. მოკლედ ამ კუთხით უფრო მეტი საინტერესო შეფასების მოსმენას, თუ რა ზარალი მიიღეს კომპანიებმა პანდემიის დროს და რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდებათ მათ მთავრობის მხრიდან, რომ ამ ზარალის მცირედით მაინც ანაზღაურება შეძლონ, ამას უკვე საქმის კურსის გვიან ღამის გამოშვებაში მოისმენთ.